1840 წლის 21 ივნის ზემო იმერეთის ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეში, საჩხერის რაიონის სოფელ სხვიტორში აკაკი წერეთელი დაიბადა. აკაკის ბავშვობიდანვე ძლიერ უყვარდა წიგნების კითხვა. ყოველდილას 8-10 წლის ბავშვს უკვე რამდენჯერმე ჰქონდა გადაკითხული ვეფხისტყაოსანი. ლექსების წერა ჯერ კიდევ ყრმობის ასაკში დაიწყო. 1859 წელს იგი უკვე რამდენიმე დაბეჭდილი ლექსის ავტორი იყო, ხოლო 1860 წელს გამოქვეყნებულმა ლირიკულმა ლექსმა საიდუმლო ბარათი, რომელიც იმთავითვე სიმღერადაც გავრცელდა, ახალგაზრდა პოეტს ფართო პოპულარობა მოუტანა. აკაკი წერეთელს უდიდესი დამსახურება მიუძღვის ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსებასა და მის მრავალმხრივ კულტურულ საგანმანათლებლო საქმიანობაში, ქართულ დრამატული საზოგადოების შექმნასა და მუშაობაში, ქართული ჟურნალისტიკის განვითარებაში. ილია ჭავჭავაძესთან ერთად აკაკი წერეთელი სათავეში ჩაუდგა ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას და საქართველოში სიტყვით თუ საქმით მიზანდასახულად იხსოვდა ქართველი ხალხის სულიერი აღორძინებისათვის, მასში ეროვნული თვითშეგნების ამაღლებისათვის. სწორედ ეროვნული მოტივი იქცა აკაკი წერეთლის შემოქმედების ლაიტმოტივად. აკაკი წერეთლის შემოქმედებამ ქართველი ხალხის სულიერი კულტურის ისტორიაში წარუშლელი კვალი დასტოვა. მან ახალი ეტაპი შექმნა ქართული მხატვრული სიტყვის განვითარებაში, რამაც პოეტს, ილია ჭავჭავაძესთან ერთად, კანონიერად დაუმკვიდრა ახალი ქართული ლიტერატურის ერთ-ერთი ფუძემდებლისა და თანამედროვე ქართული სალიტერატურო ენის რეფორმატორის სახელი. აკაკი წერეთელი 75 წლის ასაკში გარდაიცვალა. დაკრძალულია თბილისში, საზოგადო მოღვაწეთა მთაწმინდის პანთეონში. 1950 წლის 21 ივნის თბილისის დინამოს ნახევარმცველი გოჩა მაჩაიძე დაიბადა. იგი არის საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, საკავშირო პირველობის ვერცხლის მედლისა და საკავშირო თასის მფლობელი. საქართველოს ნაკრების რიგებში საბჭოთა კავშირის ხალხთა სპარტაკიადაზე ვერცხლის მედალი მოიპოვა. დინამოს გარდა გამოდიოდა რუსთავის მეტალურგში, მოსკოვის სპარტაკში და ქუთაისის ტორპედოში. 1893 წლის 21 ივნის სათვალთვალო ბორბალი, რომელსაც აგრეთვე ეშმაკის ბორბალსაც უწოდებენ, პირველად ჩიკაგოში სოფლიო ექსპოზიციაზე გაჩნდა. სათვალთვალო ბორბალი, როგორც წესი, გასართობი პარკების განუყრელი ნაწილია. სოფლიოს უდიდესი ეშმაკის ბორბალი სინგაპურში აგებული და 165 მეტრი სიმაღლისაა. იგი 2008 წლის 11 თებერვალს ამუშავდა. მანამდე რეკორდსმენი იყო ჩინეთში 160 მეტრით, ნანჩანის ვარსკვლავი, რომელიც 2006 წლის მაისში გაიხსნა. ლონდონის თვალი ყველაზე მაღალი სათვალთვალო ბორბალია ევროპაში და მისი სიმაღლე 135 მეტრია. იგი ყველაზე პოპულარული ფასიანი ტურისტული ღირსშესანიშნაობაა დიდ ბრიტანეთში. მას წელიწადში 3 მილიონი ტურისტი სტუმრობს. ლონდონის თვალი მდინარე ტემზის სამხრეთ სანაპიროზე დგას უესტმინსტერისა და ჰანგერფორდის ხიდებს შორის. 1964 წლის 21 ივნის ქართველი ძიუდოისტი და სპორტის დამსახურებული ოსტატი ამირან ტოტიკაშვილი დაიბადა. იგი 60 კილოგრამის წონით კატეგორიაში ასპარეზობდა. 1989 წელს სპორტსმენი მსოფლიო ჩემპიონი გახდა. 1988-89 წლებში ევროპის ჩემპიონობა მოიპოვა. არის ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს მედლის მფლობელი, ევროპის 1990 წლის პირველობის ფინალისტი. იმავე წელს კეთილინების თამაშების ჩემპიონი გახდა. არის აგრეთვე საბჭოთა კავშირის ორგზის ჩემპიონი. იყო საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების მთავარი მწვრთნელი. ტოტიკაშვილის მეთაურობით საქართველოს ნაკრები 2010 წელს ევროპის გუნდური პირველობის ჩემპიონი გახდა.